ახალი გარემოებები გურამ შარაძის მკვლელობის საქმეში. ოჯახის ადვოკატის ინფორმაციით ერთ-ერთი მსჯავრდებული გიორგი გათენაძე ჩვენებებში ამბობს, რომ ოლეგ მელნიკოვის დავალებით მას გურამ შარაძის მკვლელობაში მსჯავრდებული გიორგი ბარათელი უნდა დაერწმუნებინა იმაში, რომ მკვლელობის შემკვეთი გოგა ხაინდრავა იყო. ადვოკატის ინფორმაციით გათენაძესთან საკანში ბარათელი შეიყვანეს, თუმცა პატიმარმა დავალება არ შეასრულა, რის გამოც როგორც ჩვენებიდან ირკვევა, მასზე ფიზიკური ზეწოლა განხორციელდა. გიორგი ბარათელს გურამ შარაძის მკვლელობისთვის 27 წლიანი პატიმრობა აქვს მისჯილი. რაც დაპირდნენ პატიმარს გიორგი ბარათელის დარწმუნების სანაცვლოდ და დაინტერესდა თუ არა გამოძიება გურამ შარაძის მკვლელობის საქმეში გაჩენილი ახალი გარემოებებით. დეტალები ნახეთ ჩვენს მთავარ გამოშვებაში 9 საათზე. საუბრობს იმაზე, რომ მასეთ მაშინდელმა პოლიციის მაღალჩინოსნებმა, კერძოდ ოლეგ მელნიკოვმა ერთ-ერთმა პიროვნებამ, რომელიცაც ტელეეთერით უნახავს ტელეეთერში და იცნობს სახეზე, მაგრამ სახელი და გვარი არ იცის, თუმცა შეუძლია ამოცნობა. მასეთ განახორციელეს ეწოლა და აიძულებდნენ, რომ გიორგი ბარათელს მიეცა შემდეგი შინაარსის ჩვენება, რომ გიორგი ბარათელს უნდა ეთქვა, რომ მან მოკლა გურამ შარაძე და ეს მკვლელობა შეუკვეთა გოგა ხაინდრავა. ეს არის უნიშნულოვანი სპეციალობა ჩემი აზრით, რომელიც კრავს მტკიცებულობა და ჯაჭვს თუ გაუთვალისწინებთ იმას, რომ ბოლო პერიოდში ბარათელმა შეცვალა ჩვენება და თქვა სიმართლე. მე ეს ამბავი საერთოდ არ გამიგვირდა, პირიქით აი მძივები დაიკინძა, ხო ხედავთ რა ხალხია, ხო ხედავთ რა წრეა. იქით სააკაშვილი, აქეთ ახალაია, იქით მელნიკოვი, ამ საქმეში აუცილებლად კიდე სხვადასხვა გვარები ამოტივტივდება და სხვადასხვა პიროვნებები ამოტივტივდება და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ასე იქნება. მკვლელობის კვალი მივა პირდაპირ მკვლელობის შემკვეთ მიხეილ სააკაშვილთან.